Kavga gitki yora da yegum pedam varti shop ta kham. Chaki swam lagas ta hit on ra chiti vit. Dogor tsad na itoda. Mogis amam dok topus ere boes sad hek topus ya da me lukava. Es aris chemi tanatsam qani Georgi. Da dres var chat alternatives. Ra binda khra lapara go vin gitsnobs aba 10 dan randomi gitsnobs. Tu ars gitsno me katso ise vera da. Salami. Ლუჯიანი. ოო, აი ეგ არის, უნდა გამოიცნო ეხა. აბაჰე, кай ხარ? პრივეტ. პრივეტ, პრივეტ. როგორ ხარ? არა გიშებს თავად? რავი, ნორმალად. რა შობის ბიჭებო? რავი, მაიმუნებს. შობის არაფერს. სად იმყოფებით? სახლში. არ დავდიოთ. წავშოთ. ტრანსპორტსმენი ხალხი ვართ. არც ეწევით? არა. ესი? სხვაგან მოხდი ხო? ტუ ტუ ტუ. დაროა. ვაა! ოქტაპუს. Yes, yes. როგორ ხარ ჯობა? კარგად ხარ? იავე, ძარაგუშას, ვერთობით ეს. ვიდეოს ვაკეთებ. ვიდეო ხატვარდი. ეხა ვიღებ. სტერეოტიპები. ეხა ვიღებ ვიდეოს. ხადო? ხო, მართლა. ანუ ვიდეოში იქნები. თუ გინდა, რა თქმა უნდა. რატო არ? უთხარი ხალხს, რაც გინდა, აბა. აუცილებლად გამოიწეთ ოქტაპუსსა. მა, დაჟე, აი, კაცმა იცის. დაქვია? საბა. საბა. ჩვენ სამიდან რომელი გერჩენია? გიო, ლუკა თუ ცოტნე. რა ჩვენ როგორ გვეწინა სოთმე თქვი ხო ზოგადად მე ვანახეთ აი წავედით მადლობა რომ გიყურებ ამ ხარს ვიჭერ ბაკა ბაკერი კაცი ეძან ეძან კომპიუტერით ხარ აბარიტი ვართ ხო ქტრლს დააჭირეთ რას ქტრლ როა იმაზე რა ქვია რაგიდან დაგ პრანკო რამე მე არა ქტრლ და მე F4-ს დააჭირეთ ჩაგუჭი ყოჭავთ მონიტორს მოიწევი. ერთი ამ F4-ს დააჭი. ეს ALT როა წერია ანუ. ხო, ALT და არ ALT არ CTRL. CTRL და F4 კიდე. ერთი ამ F4-ით არ გადაერთოთ. გთხოვთ CTRL ზარ. რომ დავაჭირო ხო გადავრთავ და Ctrl F4 არ არის ეგ. ALT F4-ია. CTRL როა. ხელმარტი. ერთი ამ F4-ით დააჭი და F4-ი. აა დავაჭირე. და F4. დააჭირე, არ ფიქრი რა. აუ დააჭირე. ეხლა შენ დააჭირე, მოდი Alt-ს და F4-ს. Alt-ს და F4-ს დააჭირე, აბა. როგორ არა, ეხლა შენ დააჭირე, ხო დააჭირე, შენ დააჭირე. კეთილი, კეთილი, ხო, ხო, აი, ქეთილი, ხო? Alt-ს. დააჭირე ხა F4-ს. Alt-ს რა დააჭირე, მაგრამ დააჭირე. არა, არა, ბიჭო. მე დააჭირე. რა ის გასვია, რა ქვია, რომელი გუნდის მაისურე გასვია, ზოიმის. გუნდის ამაც. თუ არ არის, რაღაც არა, რაღაც team არის. ოკეი. აუ, დაიწყე. აუ, დაიწყე, ნახე, აბა. მეტამ ქტრლს დააჭირე. დაიწყე, განახერხე, გინდა ქტრლს დააჭერეთ? აი, ერთი არ დააჭირო, ერთი არ დააჭირო. ქტრლ ხო არის ეს? ხო. აჰა. და ბევრი ხანი და F4-ს დააჭირე. Stop record experience, აბა, არის ვიდეო. რატო? რა. არის წერდა? რეკორდინგი გაგვითიშა ინბოქსმა მაინც ინბოქსს ახსნათ ინბოქსს დავიჭერ და 1 წუთი 20 წუთი ბაზდებით მაგარი კადრები მქონდა და დაგვეშალოთ ანუ შენ არის რა კადრები იყო ბავშვების რეაქცია უნდა გენახა ჩვენ რომ დავინახოთ ეგეც არ არის ხო ეგეც არ არის თავარი ეგ იყო ისინი არიანო და ძალიან მაგარი რეაქცია ქონდა ვიდეოში მაინც მოგახვედრებთ არა პრობლემა yes ხალხის პრესტიჟი თქვენ გინდა და ჩვენ მეც მოგახვედრებთ ეს ესმით ყველაფერს ბოლოს. გესმით. კი. რატო? აბა, ეგ გიორგი უკვე ყოველს кайია, ვერ როარ გვაქვს კადრები. არ ყოფილა, ეგ წაიჭი არ ყიარ ყოფილა და მე დაწესული. აი, დავედი და შემდეგ რო. წრეზე ვარ, წრეზე ისე. აა, რა თქმა უნდა. მოედით. ო, რა კაცო. გადაიწუნი ამბავი დაგმარჩინე. ძალიან, ძალიან, იმენა აი. რა მეტყინა? ვიდეოში აღარ იყო რომ შენ გიო ხომ აკეთებს
კი, მართალია. თავიდან თქვი რომ გიო უფრო გიო ჯობია ცოტნეს და უკას. აა, ან შენ კიდე შენ გაქვს მაუსი? აჰა, მაშინ არ მინდა. მე მაქ, აი, აი. აა, აი, მაშინ გიო ჯობია, ბევრად. აი, ბევრად თან ნახე. რა кай განათება გქოთ? აი, რო შემოგხდა გეგონი, მაგრამ დღიაო თითქოს. აა, ეს არ ვიკონს. შენ შენაც არ ვიკო ამს? თუ არ გიოთ. არა. წაიშალო. ეთქვა შენ მეგობარს ხარიც. ეს განათება, ეს განათება უკან. და შტატივიანია რა. მეორე კოკეგეთი კი. მეორე კოკეგეთი. ნა. ზემოთარი ანათებული ახლა და კიდე რაღაც განათება გვაქვს რა. მოკლედ. ო, ეთქვა რომ კარგაშას კამერც ხარისხიც და მას. კამერაც კაია ხო და შევიდი. კი. ასე რომ მომავალში მოკლედ უფრო გავაძერსკებთ რა კონტენტი კონტენტს. ოპა, ოქტო ზარო. ზარო, ზარო. გამარჯო. მე ნახალი ვიცი და გამოხოვჭებ ვიცი. ვაიმე ოქტოპუს. ვაიმე. ეი. აბა, ჩვენ ვართ. აბა, შეხედე ვინარი? ახი ვაიმე. შია ბიჭო, ანა რო თხდება დედა, ტუალეტი იჭდება დები. რა ვახარ ბიჭო? არა გუშინ თავად. დავი ნორმალურად. ვინ იჭდება ტუალეტში? რა მომლესავა ისმე რა. გასართობა შემოვიდი და იქნებ რა. მართლა? ჩვენ არ შეგყვედრია? დაი შოთა გადადით. Yes. Yes. მეორე ჯერ. პირველი ჯერ ჩავფლავდი. ჩვენ ჩავფლავდი, ჩვენ. ჩვენ ესე. და კატარელამ ჩაკვაფლავა. ო, ის ბავში ხა ელაპარაკება ჩემს მეგობარს. გამოვიდა. ბავში. ბავში. ნუ ბავშვი. მამა. შეიძლება. ჩვენ სამი და საუკეთესო რომელია? ორი წამ დავსკიპავ და მოვა რა. მოკლედ, კიდე კითხვა მაქვს რა, ნუ წენა რაღაც დაიწყეთ და ვიღარ დაამთავრეთ რა. აი, ჩვენ სამიდან არის. საუკეთესო. რა, მოი თავიდან. ანუ წენა რაღაც დაიწყეთ და ვიღარ დაამთავრეთ რა. აი, ჩვენ სამს. აა, მიკროფონს ორი წამი? რა გინდა? რავი, რა მე უნდა? აა.